ونه بودی مت کوی تو ندوب گم مت کاره و زهی دان لگادا ای خدا زهی دان گادا ویگه بخدا خدا خاری سگادا ویگه آو مسکانه ای خدا گادا ویگه داش دم هم اون داشتی گم اگه تو تمام میگم اون میشه Pura drevi, tela, pura drevi.
იქით იყო უკვე აკო. ენერა დაიწე, დაიწე გვერდზე. ისე მომძავ, ისე მომძავ. სო, სო, აი ეს დადექი მატერა. დაი გადავედი ძაფად. დიმა ნუ აბრუნები. არა ისა წამინდი ხა შეიძლება კი როგორ არის არა ეს შეიძლება ბორჯომში ბორჯომში ვიყავი ორი წლის წინ ერთ ორ მეორე წელი ეშია ლიტლბეკ ლიტლბეკ ჯვარო აკონტროლე რა აკონტროლეს მაგარია ხელი ფეხი სორია, დავი ბერო. არაუშო, არაუშო, მალაჯე. ბერუკა, ბერუკა, ჩარა, ჩარა, ჩარა. თათო არ გაძ, ვიდა გაძ. სოუტა, რაი ესო, მალაჯე. დავი, დავი, უკა დაიქი ახო არ გინდა, აკო მანდარ გინდა, არ გინდა. ლორენცო ლუკ, ლორენცო ლუკ სპეის. ფარტო შემოძრა. ა, ენა, დონ გო, დონ გო, ენა. ვიჩო ამერზე შენ ანუ ახო ორი კაბინაა რა ზევიდან იღებ თუ ქვევით მე რო იყავი მან იყავი კოკოს კურა ისე დავა მარკარდო სწორია მალადე ვიჩო ბოლომდე არ ჩანს აქ არაფერი და მაგის სწორია ბერო მალადე მალადე ბოლომდე აი ბოლომდე კოშურსკა არა ვიცი ეგ შემოვიდა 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 Дима! Дима!
Lima, du Polen, so das! Ey, Mana, Joano! Joano! Die Karte hat sich nicht mehr sehen! Sati Taur! Bravo! Beno, Beno, schiaz! So, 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 Beno, so, Adriano! So, das
Thank you.
Thank you.
Aro, bade! Isso, Babu! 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 Vem cá, esse problema! Oh,
Oh,
შეიძლება მიდი მიდი Hey, focus!
შემოbrundi რა. Карту, карту, карту!
Thank you.
Ja, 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 ja
შეიძლება მოკლე. Thank you.
Thank you.
გადის ინდიკა. აგებ თავს. Ye! Hai Garcia, durando. Vaje! Hai! Oh! Hey! Hat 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 hat. Sonte Ramon. Uchi! Go! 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 Go there! Yeah! Yeah!
გინდა არ ვიცი ამ დღეში რომ დამირეკა ხა არ ვიცი ამ Hey! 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 H
ყოფილი ლუხი. დაწეკ. ვინა? რომიაში მაგას გაუდები, ოტელი ამო. ტერმინატორები. სად გარდი სად? ასე დეპუტატია. ხასუკური.
Logi qofilar metki mart. Tishi. Ola perze garo shege. ესიც ვინ არის? ეს ოიაში თამაშობ. ოიაშიო. ო ოიაში. ჩვენ თამაშზე რა, პირველ 15 წუთში გამოცვალეს რა.
გამოიწვევდა წამოვიდა და მეორე დღეს ვარჯიშზე რომ მოვედო და აქ დაგხვდა რა. Costa la tua rata. Ile costa magra gamoti. Avitie, dakhure 25. Zeli, zeli. Egre. Mani taldeva. Idi, idi. Ila gai. Gito. გეგდოთ ეს. როგორ Oh, shit, me, you know.